თიანეთში ჩიტაურების გვარის სალოცავია, სადაც ამაღლებას ჩვენც ვიყავით. ჩვენი მეგობრის მარიამის ოჯახმა სალოცავს ცხვარი შესწირა მის სახელზე. ესე ამოვედით, საკმაოდ ბევრი ხალხი დაგვხვდა. პატარა მწვანეში ჩაფლული სალოცავია, სადაც ესე მიდიხარ, შეგიძლია დაანთო სანთელი და დაილოცო. აქ უკვე უხუცესი ხევისბერი სპეციალურად ამ დღისთვის გამომცხვარ ქადას ჭრის და თან ლოცვას კითხულობს მარიამის სახელზე. შემდეგ უკვე ცხვარს ამაგრებს რქებზე სანთელს და აქაც აუცილებლად ლოცვას კითხულობს. სანამ ეს რიტუალი გრძელდებოდა, ჩვენ ყველაფერი დავათვალიერეთ, ეს კი ჩვენი დღის გმირი მარიამი გახლავთ და ყველაფრის დასრულების შემდეგ უკან ისევ სატვირთო მანქანით დავბრუნდით, სულ მწვანეშია იქაურობა ჩაფლული, ძალიან ლამაზი გახლავთ და ეს კი ჩვენ ვართ მანქანის ძარაზე ესე მოკალათებულები ვბრუნდებით უკან. აქ კი ვნახეთ პატარა მინდორი, რომელიც სულ გვირილებით და ყაყაჩოებით იყო სავსე და წელიწადის ამ დროს ძალიან ლამაზია აქაურობა და დღე ესე ლამაზი ფოტოსესიით დავასრულეთ თიანეთში.